ერთად შეხვედრაზე თქვენ თქვით, რომ ღმერთს აქვს იუმორის გრძნობა, რადგან მან შექმნა თუთი ყუში, არის თუ არა იუმორის გრძნობა სათნოება. იუმორის გრძნობა სათნოება, ესე ცალკე გამოყოფილი რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ თუ იუმორით ადამიანს გავახარებთ, იმედს მივცემთ, დეპრესიულ და მოწყენილ და მწუხარებაში მყოფ ადამიანს სიხარულს მივანიჭებ, ამ შემთხვევაში იუმორი რა თქმა უნდა, იუმორი ხო რაღაც ტექნიკური ინსტრუმენტია, შეიძლება ასე ითქვას, გაჩნია როგორ გამოიყენებ და თუ მას გამოვიყენებ იმისათვის, რომ ადამიანს სიხარული მივანიჭო, გავამხიარულო და მოწყენილობა წავხოცო მისგან და იმედი მივანიჭო და მე უფლისაკენ გავახეთო, რა თქმა უნდა, მაშინ ამ შემთხვევაში იუმორი სათნოება გამოდის. რაც შეეხება ღმერთს აქვს, ეს დოგმატური ღვთისმეტყველების ლექცია კი არ მქონდა მაშინ, ესე ვთქვი, ეს მე თვითონ საუბრობდი და გამახსენდა თუთი ყუშის მანერები, რომელიც ვერაფრით ვერ ახსენი გარდა იმისა, რომ იუმორია ეს თუთი ყუშის მანერები გამახსენდა. მე არ ვიცი რამდენად იცნობთ ამ არსებას თქვენ, მაგრამ ეხლაც ვამბობ, რომ თუთი ყუშის მანერები ისეთია, რომ ამას იუმორს დაარქვა, მაგრამ ამავე დროს ვერ ვიტყვი, რომ თუთი ყუში ამას შეგნებულად აკეთებს. მაგალითად, შეიძლება ასე ვთქვა, რომ ესე იგი ფუტკარი არის მათემატიკოსი, დიდი გეომეტრია ფუტკარი რა. იმიტომ რომ ის ექსკუთხედები, რომელთა რაც შედგება ფიჭა, არის იდეალური ფორმა, აი რომ მოინდომა რაღაც სივრცე აავსო უჯრებით და მაქსიმალური ტევადობა ქონდეს, ხო? აი ეს აი ამ სივრცეში გააკეთო რაღაცა, ესე იგი უჯრები, უჯრედები და შეიძლება უნდა ჩაასხა ზოგან თაფლი, ზოგან რა ვიცი, 1000 რაღაც ფუტკარი, 1000 რამეს აკეთებს, ხო? და უნდა იყოს დანაწევრებული აუცილებლად, რომ ეს კი სხვადასხვა რაღაცა ჩაისხას. რა ფორმა მივცეთ ამ უჯრედებს, რომ მას ქონდეს ამ სივრცეს ქონდეს მაქსიმალური ტევადობა, ხო? ხო შეიძლება ოთხკუთხედები მივცე, ესე და ესე და ოთხკუთხედები იქნება და ასე შემდეგ. ერთადერთი ფორმა, რომელთაც მაქსიმალური ტევადობა ეძლევა აი ამ სივრცეს, ეს არის ექვსკუთხედი. ეხლა ფუტკარები ხდა ამას? ხო, ესე იგი ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ფუტკარი არის მათემატიკოსი. და მე ვფიქრობ, შეიძლება ესე არა, მათემატიკოსი ფუტკარი ვერ იქნება მათემატიკოსი, ხო? ღმერთია მათემატიკოსი. იმიტომ რომ მან ფუტკარში ესეთი რამე ჩადო, ხო? ან მაგალითად აი თქვათ რაღაცა ყვავილი, ხო? აი შვენიერი ყვავილი. ყვავილი არის მხატვარი? ან მინდორში რო ყვავილებია საოცარი მინდვრის და უფალს მოყავს, ხო? ეს შროშანის მაგალითი, რომ სოლომონ მეფეც კი ასე არემოსებოდა, ასე დიდებულად, როგორც ყვავილი არის შემოსილი, ხო? ეს რას ნიშნავს? და ზოგიერთი ფრინველი, ზოგიერთი საოცარი ფერები არსებობს, ხო? საოცარი სილამაზე. და ეს ყვავილია, ეს ჩიტუნია, ესენი არიან მხატვრები. შეიძლება ვცებ თქვა, რომ აი ღმერთი როგორი, ესე იგი ესთეტია და როგორი მშვენიერებას ქმნის და როგორი მხატვარია. აი ამ კონტექსში იყო ეს ნათქვამი, არა დოგმატურ კონტექსში, არამედ ამ კონტექსში. რომ ესე იგი და ეს არის ანთროპომორფული მსჯელობა ღმერთზე. მაგალითად, ახლა გამახსენდა, რომ ბიბლიაში პირველსავე გვერდზე ვკითხულობ და ღმერთი საღამოს სიგრილეში დასეირნობდა სამოთხის ბაღში. გახსოვთ, ხო, ეს ადამიანის დაცემის ისტორიების ის. ანუ ღმერთი საღამოს სიგრილეში სამოთხის ბაღში დასეირნობდა? ან მაგალითად, მუგძინავს განიღვიძე ღმერთო, ან მოყავ ხელი შენი, ანუ ღმერთს ხელი აქვს, ღმერთს თვალი აქვს და ღმერთ ძინავს და ეს არის ანთროპომორფული საუბრები, აი ღმერთზე ვსაუბრობთ ანთროპომორფულად, ანუ ადამიანურ თვისებებს ვანიჭებთ, არა იმიტომ რომ მას ეს თვისებები აქვს, არამედ ჩვენთვის გასაგებია ასე საუბარი. ჩვენთვის არის გასაგები. აი ამ კონტექსში იქნა ნახსენები, რომ ღმერთს თითქოს იუმორის გზნობა აქვს. არა დოგმატურ კონტექსში, არამედ ამ კონტექსში. და რა, გაუგებარია ეს? გაუგებარია? ჩვენ გვავიწყდება, რომ ღმერთი იმდენად დიადია, რომ მას მხოლოდ დოგმატურად და ცივად ვერისაუბრებ. ვერისაუბრებ. ღმერთზე საუბრობ არა მარტო დოგმატურად, არამედ ემოციურად, გრძნობის მიერად, გესმით, ყველანაირად. სიტყვაში ჩვენ გვინდა გამოვხატოთ, აი ამ მაშინ ტკბილი ესო რა არის? რას ნიშნავს ტკბილი ესო? თაფლია, რა ქვია, შაქარია ღმერთი თუ რა არის? და ხო არის ეს ლოცვებშია ტკბილი ესო, დაუშდომელიც არსებობს მისი და საგალობელიც. ეს არის ადამიანის მცდელობა რაღაცნაირად გამოხატოს ღმერთისადმი დამოკიდებულება, რომელიც ამ დოგმატის ჩარჩოებში არ ეტევა,
იმიტომ რომ აი რო ავიღოთ ადამიანს და დოგმატური ღვთისმეტყველება შევასწავლოთ თავიდან ბოლომდე, რომელიც ღვთივ გამოცხადებით ჭეშმარიტების რაციონალიზაცია და ზუსტი ფორმულებია, რომელიც წმინდა მამებმა დაგვიტოვეს. აი ამ დოგმატური ღვთისმეტყველების სახელმძღვანელოს კითხვით. ადამიანი მორწმუნე გახდება? და ეს არის, ეს ხო უნდა გაცოცხლდეს მაშინ, რომ ცოცხლდება, იქ ხო გრძნობა, იქ ხო ემოცია, იქ ხო არის სიტყვა, რომელსაც პოეზია, ვერიტებს, მხატვრობა, ფერწერა, ხუროთმოძღვრება, მუსიკა, გესმით? აი ესე, აი ამ რანგში უნდა პროზა შეიძლება, ხო ვთქვა, ამ აი ამ კონტექსტშია განხილული და არა დოგმატურ კონტექსტში.